მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და დღეს ისევ ვწერ იგივე თემაზე, ტაროს გაშლა ყოფილზე. ოთ სხვა კითხვარი იქნება აქ. ტაროს გაშლა ყოფილზე პირველი შეკითხვა, ახსენდებით, მოწყენილია თქვენს გარეშე? რას განიცდის თქვენს მიმართ ეხლა? მესამე, ვინ ხართ თქვენ დღეს მისთვის? მეოთხე, გამოჩნდება საერთოდ მისი ნაბიჯები? მეხუთე, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა? აი ასეთი იქნება კითხვარი ჩვენი დღევანდელი გაშლისთვის და ვსაუბრობთ ყოფილზე. სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ჩვენ დაგვჭირდება დღეს ორნაირი დასტა, ერთი ჯეინ ოსტინი, ჯეინ ოსტინის ტარო, რომელიც შეყვარებულებზე და ყოფილებზე გვაწვდის ინფორმაციას, და მეორე ჩვეულებრივი კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი. აი ესე დავიწყოთ ტაროს გაშლა ყოფილზე, ვისაც გაინტერესებთ დარჩით. ვისაც გაინტერესებთ დაბრუნდება თუ არა, რას გრძნობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ, ღირს თუ არა მასთან შერიგება და ასე და ასე შემდეგ. პირველი შეკითხვა, ახსენდებით, მოწყენილია თქვენს გარეშე? პირველი შეკითხვა, ახსენდებით, მოწყენილია თქვენს გარეშე? მეორე, რას განიცდის თქვენს მიმართ? მესამე, ვინ ხართ თქვენ დღეს მისთვის? რას წარმოადგენ თქვენს გულში, არა მის გულში რა ადგილი გიჭირავთ? ვინ ხართ თქვენ დღეს მისთვის? მეოთხე, გამოჩნდება მისი ნაბიჯები? აბა ვნახოთ ერთი, ოღონდ აქ პერიოდი უნდა ვთქვათ, პერიოდი. გამოჩნდება აი მაგალითად ორი თვე, კი ბატონო იყოს ორი თვე. ვნახოთ, ორ თვეში გამოჩნდება ეს ადამიანი. ხო შეიძლება რომ გადმოდგას ნაბიჯი, ყველაფერი ხდება, მე სასწაულების მჯერა სამყაროში. კი, მჯერა. გამოჩნდება მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ მეოთხე და მეხუთე, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. რაზედაც ვფიქრობთ, იმას ვკვებავთ ჩვენი ენერგიით. ვიზედაც ვფიქრობთ, მის ირგვლივ ტრიალებს ჩვენი ფიქრები და ჩვენი ენერგია. ფიქრი და ენერგია, ეს არის ერთი და იგივე. თქვენ შეგიძლიათ მენტალურ დონეზე მართოთ ადამიანი თქვენი ფიქრებით. მოისურვებთ, რომ მაგათად უყარდეთ, ეყვარებით კიდევაც. მოისურვებთ, მოშორდეს, თქვენი ცხოვრებიდან მოგშორდებათ კიდევაც. გააჩნიათ თქვენს განზრახვას, რა განზრახვის აზრებს გზავნით მის მიმართ. თუ თქვენ გაგზავნით ზიზღის აზრებს, ზიზღის შემცველ აზრებს, მაშინ ეს ადამიანი თქვენკენ აღარ გამოიხედავს. ხოლო თუ გაგზავნით სიყვარულის შემცველ აზრებს, აი მაგათად მიყვარ ხარ და იზიდავთ ხო ამ ფიქრებით, მაშინ ეს ადამიანიც თქვენს ორბიტაზე იქნება სულ. აბა ვნახოთ ერთი, პირველი. ახსენდებით. ახსენდებით, თქვენს ურთიერთობაში მოხდა რაღაც ძალიან ისეთი ჯერ ერთი არამყარი ურთიერთობა იყო, ნახეთ, ამოვიდა უკუღმა. არამყარი ურთიერთობა იყო, მერყევი, ადვილად ჩამოშლადი. ვიღაცა ადამიანი რო ჩარეულიყო ამ ურთიერთობაში, ის ეცდებოდა კი რომ ძალიან ადვილად ჩამოშლიდა თქვენს ურთიერთობას. და ასეც მოხდა, ჩამოიშალა თქვენი ურთიერთობა, ასე ამოვიდა ეს კარტი. არა უშავს. ნახოთ ერთი რა ხდება. მოწყენილია თქვენ, აქ არის ეს, აქვეა ეს პასუხი. მოწყენილია თქვენს გარეშე? აქ კი დაგვჭირდება უკვე ჯეინ ოსტინი. ჯეინ ოსტინში პირდაპირ პერსონაჟები არიან და მათი სახასიათო ნახატები, აი ამ ტაროზე პერსონაჟები და მათი ემოციები. ნახოთ, ესე იგი პირველი, ახსენდებით, მოწყენილია თქვენს გარეშე? აქ ნახოთ ერთი, რამდენად ახსენდებით, რამდენად მოწყენილია თქვენს გარეშე? ეს ეხება თქვენს ერთად ყოფნას. მე არ ვიცი თქვენ
თქვენი ყოფილი მეუღლეა? თუ თქვენი ყოფილი საყვარელი? აი ყოფილი, ყოფილზეა საუბარი, თქვენს ერთად ყოფნაზე და ეს ურთიერთობა სხვათაშორის მოიაზრებოდა სერიოზულ ურთიერთობად, აი როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. შეიძლება დაოჯახებულიც იყავით ამ ადამიანზე. ჩვენ ვსაუბრობთ ყოფილზე. ეს არა მარტო მეუღლეზეა საუბარი, ყოფილ მეუღლეზე, არამედ ყოფილ საყვარელზედაც. სერიოზულ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რომელიც განიხილება როგორც ოჯახის შექმნის წინა პირობა. აი ძალიან ისეთი სერიოზული, ცნობით რომ არიან ერთად. და ერთადერთი აკლიათ ის, რომ ხელი მოაწერონ და ჯვარი დაიწერონ. აი ეს არის. მოწყენილია თქვენს გარეშე, აბა ვნახოთ ერთი. თქვენს გარეშე როგორ გრძნობს თავს? როგორ გრძნობს თავს? ძალიან ენატრებით, დუზის კვერთხები. შეიძლება ითქვას, რომ მასში გრძნობები დუღს თქვენს მიმართ. გრძნობები დუღს, როგორც აი ამ ჩაიდანში დუღს წყალი. ორთქლი გამოდის, ბრაზობს ბევრ რამეზე, წვრილმანები აბრაზებს, წვრილმანები აღიზიანებს და მთავარი მიზეზი არის ის, რომ თქვენ ენატრებით. თქვენ რომ არ ხართ მის გვერდით, ეს ადამიანი მოშლილია ყველანაირად. მეორე შეკითხვა, რას განიცდის თქვენს მიმართ? ნახოთ, მეორე შეკითხვა წაკა ის. რას განიცდის თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ განიცდის იმას, რომ თქვენ საკმაოდ ძლიერი ქალი ხართ და რომ ვერაფერს და რომ ვერ გერევათ, ვერ გერევათ, გესმით? ვერ გერევათ, აი მაგას განიცდის. მას უნდა რომ თვითონ იყოს ძლიერი არა და თქვენ ხართ ძლიერი. თქვენ ხართ აი ამ ურთიერთობაში ძლიერი რგოლი. თქვენ ხართ სიტყვის გამყვანი, ურთიერთობის წამყვანი. თვითონ არის როგორც მეორე ხარისხოვანი. ეს ძალიან ანერვიულებს, ეს ძალიან აღიზიანებს ამ პიროვნებას. Ну, კაცია რა, სურს რომ თვითონ იყოს პირველი, ლიდერი. არიან მამაკაცები, რომელთაც მოსწონთ, რომ ქალია ლიდერი და წამყვანი საქმის და აქტიური და რაღაცა, მაგრამ ეს კაცი ვერ ეგუება მაგას, რომ თქვენ ხართ ლიდერი. ესე. მესამე, ვინ ხართ თქვენ დღეს მისთვის? ვინ ხართ დღეს თქვენ მისთვის? გაგვერდებათ ეს ადამიანი, თქვენ დღეს მისთვის ხართ როგორც ბიზნესვუმენი, როგორც ფინანსების შემომტანი, მატერიალურად ძლიერი, მაგრამ თვითონ ვერაფერი. აი ეს არის. და სხვათაშორის ამის აღიარება უწევს, სხვა გზა არ აქვს. ამას აღიარებს კიდევაც, რომ ეს ადამიანი გაგვერდებათ და ვერ გეწევათ. უბრალოდ ვერ გეწევათ. აქვს სურვილი, მაგრამ აი ვერ გეწევათ, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ტემპი აკრეფილი. თქვენი ტემპერამენტი და მისი განსხვავდება რადიკალურად, გესმით? ტემპერამენტი ეს სარეცელით კი არ იზომება, სარეცელში ვინ როგორი ტემპერამენტია. არა, ცხოვრებაშიც, გესმით? უნარჩვევები, ვის როგორი უნარი აქვს თავის გატანის. თქვენს პარტნიორს, უფრო სწორად, თუ ქალზე ვსაუბრობ, ქალბატონებო, თქვენს პარტნიორს არ აქვს უნარი, ის უნარჩვევები და შნო, რომ თავი გაიტანოს ხოლმე, ხოლო თქვენ უფრო აქტიური ხართ. ქალბატონებს მიმართავთ, თქვენ უფრო აქტიური ხართ და ძლიერი. მეოთხე. სად არის მე? აგერ არის მეოთხე. მეოთხეს შეკითხვა გამოჩდება, მისი ნაბიჯი ნახოთ აბა. ეს ადამიანი ელოდება ხელსაყრელ სიტუაციას, ხელსაყრელ მომენტს, რომ მან გადმოდგას ნაბიჯი. სხვათაშორის რაღაცა მომენტებში ფიქრობს, რომ შანსი გაუშვა თქვენი სახით, რომ თითქოს მომენტებში ეშინია, რომ თქვენ ხომ არ დაგკარგათ შემთხვევით. ეს საბოლოო ხომ არ არის, აი ეს დაშორება, ანუ დასასრული ხომ არ არის, ეფიქრება ამაზე. იმიტომ რომ ძალიან ბოლო კამათი იყო რთული. ძიმე იყო, ძიმე საუბარი ქონდა თქვენ. ნახოთ შემდეგი ვიდეო ჩაიწერება ბლოკის ახსნაზე, ანუ ურთიერთობაზე, როცა პარტნიორები ერთმანეთს ბლოკავენ. შეხედეთ მასაც, იქნებ პასუხი გაეცეს თქვენს შეკითხვებს. მაგრამ ეს იქნება შემდეგი ვიდეო. ჯერ დავასრულოთ ეს ვიდეო, რომელზედაც ვსაუბრობთ ყოფილზე, ყოფილებზე ვსაუბრობთ. მეხუთე შეკითხვა, ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. მოკლედ, აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რომ ძალიან ბევრი უნდა იმოქმედოს ადამიანმა, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს.
რა არის რაღაცა დიალოგი, დიალოგის გზით ყველაფერი დაალაგდება. აქ არის სურვილი. მთავარია რომ არის სურვილი. როცა არის სურვილი ინტიმის სიახლოვის, ფიზიკური სიახლოვის, იქ ყველაფერი უფრო ადვილად არის. აი ნახეთ, კვერთხები ამოვიდა, შვიდიანის კვერთხები. ერთად ყოფნის სურვილი. ანუ მე ვფიქრობ, რომ აი ეს არის დროებითი დაშორება. ჩვენ ვისაუბრეთ ყოფილზე. ეს არის დროებითი დაშორება, როცა ურთიერთობაში აუცილებელია, რომ თვალი თვალს რომ მოშორდეს, რომ მეტი მუხტი გაჩნდეს, მეტი მონატრება გაჩნდეს. ვნახოთ აბა ეხლანდელი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა ვნახოთ. რას ამბობს ჯეინ ოსტინის ტარო? ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა ვნახოთ. იმედი არის, რაც თავარია, იმედი. როცა იმედია, იქ პოზიტივიც არის. სამიანის კვერთხები. გზა, ანუ პალასა, რომელიც არის ფრიად პოზიტიური და ნაყოფიერი, ასე ვთქვათ, ამ პალასაზე ნაბიჯის გადადგმა. აი რებუსის პრინციპით ავაგოთ ახლა. ამ ნაბიჯზე, ხო, ამ გზაზე, ამ პალასაზე ნაბიჯის გადადგმა. თუმცა აქ ქალბატონი არის, ცოტა იყოს ქალბატონო, მან ნაბიჯი უნდა გადმოდგას და ძალიან გთხოვთ თქვენ კარები არ მიუჯახუნოთ, ანუ რისი თქმა მინდა, თქვენ გულის სიღრმეში გინდათ შერიგება და მისი ნაბიჯის შემთხვევაში ძალიან ზედმეტი იქნება კიდევ თქვენი გაბუსხვა და ნუ რაღაცა ისეთი ცუდი რაღაცების კიდევ გახსენება და შეხსენება უადგილო იქნება. თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების მიღება, დაბრუნება და ამ ურთიერთობის აღდგენა, მაშინ აღარ უნდა გაიხსენოთ ის თემა, რამაც თქვენ აი ესე დაგაშორათ დროებით, რამდენიმე დღე თუ თვე. და ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა, შვიდიანის თასები ჩანს. თქვენ ერთად დასხდებით, ჩაისაც დალევთ. და ვნახოთ. და აქ არის კიდევ ერთი პიროვნება, რომელიც შეიძლება ითქვას გათვალვას ახდენს, თქვენი ურთიერთობის გათვალვას. შეიძლება ის იყოს მისი ძმაკაცი, შეიძლება ის იყოს თქვენი დაქალი. მოკლედ თქვენს ბედნიერებაზე ცოტა ისაუბრეთ რა. ხალხს ნუჩაყოფთ, ნუჩააყოფინებთ წვირს თქვენს ურთიერთობაში. იმიტომ რომ გათვალვას ძალიან დიდი ძალა აქვს. შეიძლება ითქვას შავი მაგია, შური გათვალვა. ხო, ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს არის ღვთისმადლი, სამყარო სურს თქვენი ერთად ყოფნა და როცა სამყარო სურს, ამას უკვე ვერაფერი ვეღარ აღუდგება წინ. ორივე სურვილი იქნება. ის გადმოგავს ნაბიჯს, თქვენ ღებულობთ ამ პიროვნებას, მის გულში ხართ, მონატრებაში ხართ, თქვენს გენატრებათ ეს ადამიანი და მეტი რაღაა საჭირო ურთიერთობისთვის შემოკარგება, ხო ესია? მეტი რაღაა საჭირო. ასე რომ ეს ერთობა აღდგება, თქვენი ერთად ყოფნა აღდგება და მინდა გისურვოთ ერთად ყოფნა, ჯანმრთელობა და ურთიერთობის გასერიოზულება. დაოჯახებით, თუ ერთხელ იყავით უკვე ერთ ოჯახად და განქორწინდით, ეხლა ხელმეორედ დაქორწინდით, ჯვარი დაიწერეთ და იყავით ბედნიერად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. და თუ გნებავთ, კითხვები გამომიგზავნეთ და იმ კითხვებზე ჩაგიწერთ ვიდეოს და აგიტვირთავთ, თუ გინდათ აი ესე ვისაუბროთ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.